ვინ იყო ნეტა, ვინ იყო იგი? ასე უგულო და ასე მკაცრი. რა სახელები ჩამოგვირიგა მდიდარი კაცი, ღარიბი კაცი. კაცის სიმდიდრე, კაცის დიდება გულია, თუ კი გული აქვს ქველის. მდიდარი უფრო ხშირად გჭირდება, უფრო ხშირად კი ღარიბი ქშველის. თუმსურს ახლავე ღარიბად მოუკვდე, აბა ეს განა გასაკვირია? მდიდრები უფრო უკეთ მარხავე, ღარიბნი უფრო გულით ტირია. ხოდა მოდი ამ სასმისით გაუმარჯოს ყველა გულიან ადამიანს. ფათაშორის მისი დედიკოს დაწერილია პერლა კოჭლამაზაშვილის უნიჭიერესი ქალბატონის და ბრავო. ფათაშორის ერთ-ერთი მიღმა მე მინდა აღნიშნო ხო ჩემს გადაცემაში, ჩვენ არ ვიყავით შეთანხმებული სადღეგრძელოზე, არ ვიყავით შეთანხმებული ამ ყველაფერზე და იმდენად ლამაზი იყო, რომ დიდი მადლობა და ახლა შეგვიძლია უკვე ჩამავასხათ ჩვენს ეთერში. რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ჩამასხით ერთიც უნდა დავალიო, ერთიც უნდა დავალიო. ეს ყოლება ხიშიც უნდა გავლიო, ხიშიც უნდა გავლიო. შემასხით სალამიოქთულია, ეს ყოლებაც მართალად სამუქრია. შემასხით სალამიოქთულია, ეს ყოლება ისტური მიჩევალია ქალისას, მიჩემია ქალისას. ეს ხორება ღვინომ გახალისა, ღვინომ გახალისა. ყველა ბრძენზე მეტი ჯგუა ქონია, ვისაც არომა რომ ეს ღვინო მოუგონია. ნახე